ორშაბათს 22 საათს. ზეებში ფული ცოტავდება, შესაბამისად ჩვენც წონაში ვცოტავდება. ბეკა ონიანი. მე მგონი დღეს სვანებზე ხუმრობები არ გვინდა, ხო ბეკა? კი, სტორი შენიშნა. ბეკა ონიანი ისეთ სვანია, შოუ, სადაც შეგიძლია თქვენი იუმორი ფულად აქცია. როგორი ხუმრობები გაქვს იოსებ? კარგი. კარგი მზარეული ბრძანდები? კი. თუ მოიგებთ, რითი აღნიშნავთ, რომელი კერძით? კოტლეტით. ბატონო პიუში. კარგად აღგესმის, ხო ქართული? მესმის. გესმის. რას გეტყვით ახალს პატრიცემულო პიუში? ვერ გავიგე. ხუმრობების მოტანა უფრო გინდოდა თუ ფულის აღება? ფული არ მაინტერესებს. პენსიონერი ხარ, ფული რაში გაინტერესებს? მე მივმართოთ ყველას, ვისაც ეხება, რომ პენსიონერებს ქონდეს მინიმუმ 4000 ევრო. მე მგონი ერთადერთი შანსი ეს. ყველა ერთად ხო, ეკრანებზე ვინც ყველა ერთად. ნახეთ ორშაბათს საღამოსაცა. სიცილი ფული ფორმულაზე.